გამარჯობა, BMC-ის გუნდი წარმოგიდგენთ საქმის კურსს, რომელსაც ბექაბაცი კაძე გაუძღობა ფინანსთა სამინისტროს მიერ გამოქვეყნებული ინფორმაციიდან ირკვევა, რომ მთავრობის დაქვემდებარებულ სიპებსა და აიპებში 43500 შტატგარეშე დასაქმებულია, ეს მთლიანად ამ უწყებებში არსებული სამუშაო ძალის თითქმის ნახევარია. Მნიშვნელოვანია ამ გარემოება, რომ გასული წლის ამლოგიურ პერიოდში სიპებსა და აიპებში შტატგარეშეთა რიცხვი 15400 იყო, შესაბამისად ბოლო ერთ წელში ამ მიმართულებით ზრდა 8000-ია. გაზრდილია მთლიანი სახელფასო ხარჯებიც, თუ კი გასული წლის 9 თვეში ამ ორგანიზაციებმა 308 მილიონი სანაზღაურებები გასცეს, წელს ეს თანხა 352 მილიონს შეადგენს. თუმცა მათ შორის რა იყო შტატგარეში დასაქმებულთა ხელფასები, მითითებული არ არის. Sipepsa da aipebshi garda shtatgareshe ritskhovnebisa sakhalpaso danakharjebi gazrdilia mtlianat sajaro sektorshi tsels 9 tveshi am kategoriit dasakmebulebze 37 milioni laris khelpasebi gaitsa rats gasul tseltan shedarebit 51 milionit metia. Საერთაშორისო ენერგეტიკულ ბირჟაზე საწავის ფასები იზრდება კერძოდ გაზულ 24 საათში. ნავთობის ფასი დაახლოებით 2% გაიზარდა და ამჟამად ბარელი ბრენტის ღირებულება $87 აღწევს, ხოლო WTI კრუდის ფასი $90 ფარგლებშია, რაც შეეხება რუსულ ნავთობს. ბარელი ურალსის მარკის ნავთობის ღირებულება $67 აჭარბებს. ნავთობის გაძვირება ახლო აღმოსავლეთის რეგიონში გეოპოლიტიკური ვითარების გაუარესებასთანაა დაკავშირებული. Საუდის არაბეთის დაზვერვის ინფორმაციით კრიტიკულადაა გაზრდილი ირანის მიერ სარაკეტო შეტევის განხორციელების რისკები, რომლის სამიზნედ სავარაუდოდ არაბეთის ენერგეტიკული ინფრასტრუქტურა და ნავთობის გადამამუშავებელი ობიექტები იქნება. აღსანიშნავია, რომ საუდის არაბეთის ენერგეტიკული ინფრასტრუქტურა არაერთხელ გამხდარა თავდასხმის სამიზნე, რასაც საერთაშორისო ბირჟაზე ნავთობის მიწოდების შეფერხება და შესაბამისად ენერგორესურსების გაძვირება გამოუწვევია. მოიხსენებათ, საუდის არაბეთი ოპეკის დე-ფაქტო ლიდერი და უმსხვილესი ნავთობექსპორტიორია, შესაბამისად მისი შეფერხება ბირჟაზე ფასების ზრდას იწვევს. Ქართულ ბაზარზე კი ბენზინის ტიპის საწვავი ბოლო თვეების განმავლობაში დღემდე 1 ლარით და მეტითაც გაიაფთა. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა ინფორმაციით საერთაშორისო ბაზარზე მცირედით დიზელზე ფიქსირდება ფასი ზრდა, თუმცა ეს ჯერ ქართულ საწვავო ქსელში არ ასახულა. მათივე ცნობით, დღეს ნავთობპროდუქტების იმპორტის 50% უკვე რუსეთიდან მოდის და ეს ბაზარი კომპანიებისთვის ბენზინის შემოტანის ძირითადი ბაზარი გახდა, რადგან სხვა ქვეყნებთან შედარებით ფასთა სხვაობა საკმაოდ დიდია. ასოციაცია ელის, რომ უახლოეს პერიოდში ნავთობპროდუქტების საცალო ქსელებში საწვავის კიდევ 5 თეთრით გაიეფების საშუალება არსებობს. Dow Georgia-ს ინფორმაციით 2022 წლის ოქტომბერში თბილისის საერთაშორისო აეროპორტი 322.99 მგზავრს მოემსახურა, რაც 2019 წლის იმავე პერიოდის მგზავრთანაკად 17% აღემატება, ხოლო 2021 წლის ოქტომბრის მონაცემებთან შედარებით 67% გაზრდილი მაჩვენებელია. Რაც შეეხება ბათუმის საერთაშორისო აეროპორტს, მართველი კომპანიის ცნობით ოქტომბერში აეროპორტი 52.536 მგზავრს მოემსახურა, რაც გასული წლის იმავე თვის მაჩვენებლის 17% აღემატება, ხოლო 2019 წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელს 11%. აღსანიშნავია, რომ თბილისის საერთაშორისო აეროპორტისთვის მგზავრების რაოდენობით რეკორდული არა 2019, არამედ 2018 წელი იყო, როცა აეროპორტი წლიურად ჯამში 3.808.619 მგზავრს მოემსახურა. Სისხლის ჩაბარების სანაცვლოდ ფულადი ანაზღაურების გაცემა იკრძალება პარლამენტში. ადამიანის სისხლის და მისი კომპონენტების ხარისხის და უსაფრთხოების შესახებ კანონპროექტსა და მისგან გამომდინარე ცვლილებათა პაკეტზე მუშაობენ. კანონპროექტის შედეგად ევროსტანდარტების შესაბამისად მოწესრიგდება სისხლის დონორებთან დაკავშირებული საკითხები. დონორობა დაეფუძნება ნებაყოფლობითობის, უანგარობისა და ანონიმურობის პრინციპებს, ასევე დაფუძნდება არაუმეტეს 3 სისხლის დაწესებულებისა, რომელთაგან 1 სახელმწიფო, ხოლო 2 კერძო დაწესებულება იქნება. საქართველოს USAID-ის ძლიერი სოფლის პროგრამის ფარგლებში ახალი 5-წლიანი გეგმის განხორციელება დაიწყო. პროგრამის პრეზენტაცია გორში გაიმართა, სადაც აღინიშნა, რომ 5 წლის განმავლობაში ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტო $24 მილიონს აღნიშნულ ლოკაციაზე მცხოვრები ხალხის მდგომარეობის გასაუმჯობესებლად დახარჯავს. გამიმართულები დაიხარჯება USAID-ის აღნიშნული დაფინანსება. ვნახოთ ნინო ჩიპჩიურის სიუჟეტი და გიტოებ სიუჟეტს და ამით საქმის კურსს ვასრულებთ.
მშრალი მურაბები, ყვატების წარმოება და ჩურჩხელების წარმოება. 5000 ჩურჩხელა გავიტანეთ ამერიკაში. გმირობის ნაყოფი ამ სახელწოდებით საწარმო 63 წლის იური კოპაძემ დევნილობაში შექმნა. ცხინვალში დაწყებული საქმიანობის გაგრძელება ჯერ სოფელ თამარაშენში და 2008 წლის ომის შემდეგ კი საოკუპაციო ხასთან მდებარე სოფელ დოანში, სადაც ამჟამად ცხოვრობს. Conflictul zonașii dauci da vițiro, ip cirde vide, ip vor saciro. Sa ocupați o hastam de bare sopel și asoț quadratul metr ze șecnil. Sa țarmo și mudmiot exuiat gilopriviu mușa obs. Tumța saciro obis mihadit esrițui orma câteva. Producții țarmo e bașit hana soplele bis chartu asta nertat, ad gilopriviu obs hilis ceabare bis sașuale bas ați azleos. Idei zgan horțele bașit că devenil mețarmez, americii șerte buli ștate bis sarta și oriso gamvitare bis agento da ehmara. Am programul sașuale bit, mugueța. Sașoale baro, șeosul lui Cavi, scoada scoada, savaciloc, selepsi. Rad, quadrileus, gachidui, sașoale basta, ceni, pinasul lui Gomare, obis, ca un jobese. Sleba sopezi, da, e foarte, hairivici, de bas, sopezi, asedi, sațarmoru, am halfes. Ახალ გაზდობის მიშენაჩუნება მოხდება. იური კოპაძესთან ერთად საკუთარი პროდუქცია გორში სპეციალურად გამართულ გამოფენაზე USAID-ის მიერ მხარდაჭერილმა სხვა მეწარმეებანც გამოიტანეს. ღონისძიება ახალი ხუთწლიანი პროგრამის პრეზენტაციას მიეძღვნა, რომელსაც უცხოელ სტუმრებთან ერთად ცენტრალური და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები დაესწრნენ. Europisa da Eurazis cuernebis mimartulebit USAID-is administratoris muadgilis ganmartebit am kharda-cherit Amerikis Sheertebuli Shtatebis Sakartvelosdan partnerobis pharglebshi cuernes territoriuli mtkhianobisa da inkluziuri ekonomikuri zrdis mimart ertkulebasa dasturebs. 30 წელია ამერიკა თანამშრომლობს საქართველოსთან და აქცენტები კეთდება განსაკუთრებით მოწყვლად ადამიანებზე. ჩვენ წლებია რამდენიმე მიმართულებით ვუჭერთ მხარს სხვადასხვა პროგრამებს. თითოეული კი ითვალისწინებს მეტი სამუშაო ადგილის შექმნას და ეკონომიკური სტაბილურობის გაზრდას. მოგეხსენებათ, რუსეთის აგრესია 2008 წლის ომით არ დასრულებულა და სამწუხაროდ დღესაც გრძელდება. მიუხედავად ამისა, ადგილობრივი მოსახლეობა არსად წასულა და 14 წლის განმავლობაში ადგილზე აგრძელებს ცხოვრებას უკეთესობის იმედით. Სწორედ მათ მხარდასაჭერად გვინდა დავეხმაროთ საქართველოს, იყოს ძლიერი და წარმატებული ქვეყანა და ეს წარმატება ხელმისაწვდომი იყოს თითოეული აქ მაცხოვრებლისთვის. Amerikis Sheertebuli Shtatebis Saertashorisho Ganvitarebis Saagento 5 წლის განმავლობაში ძლიერი სოფლის პროგრამის ფარგლებში საოკუპაციო ხასთან მცხოვრები მოსახლეობის ეკონომიკური მდგომარეობის გასაუმჯობესებლად 24 მილიონი დოლარის დახარჯვას გეგმავს. ხელისუფლების წარმომადგენელთა პროგნოზით სოფლის მეურნეობისა და ბიზნესის განვითარებასთან ერთად სამიზნე რეგიონებში ტურისტული პოტენციალიც გაიზრდება. ეს არის 24 მილიონ დოლარამდე ინვესტიცია 5 წლის მანძილზე, რომელიც სხვადასხვა მიმართულებით იქნება. Დარწმუნებული ვარ, ჯამურად ეს ნიშნავს ფერმერთან უნდა მოხდეს დაახლოებით 20 მილიონი დოლარის ეკვივალენტი თანხა. Არის საჭირო ისეთი ბიზნესის განვითარება, რომელიც აწარმოებს ხარისხიან უვნებელ პროდუქციას, და ეს პროდუქცია არის მსოფლიო სტანდარტების შესაბამისი და შესაძლებელია აქ წარმოებული პროდუქციის საერთაშორისო ბაზარზე დაუბრკოლებლივ შესვლა. ამასთანავე არის მნიშვნელოვანი ის, რომ ჩვენ შევძლებთ ამ პროგრამით განხორციელებით უფრო და უფრო მეტი შემოსვლელი ტურისტი მოვიზიდოთ და უფრო ამითაც განვავითაროთ საქართველოს ეკონომიკა. მოხარული ვარ შიდა ქართლში USAID-ის ჩართულობით იწყება ახალი პროგრამა, რომელიც 5 წლის განმავლობაში საოკუპაციო ხაზს მიღმა სოფლებში ჩატარებს სხვადასხვა აქტივებს, რომელიც ხელშეუწყობს მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებას, სოფლის მეურნეობის განვითარებას, ზოგადად დასაქმებას და ჩვენი მოსახლეობის ეკონომიკურ ზრდას. Ჩვენთვის მნიშვნელოვანია საერთაშორისო პარტნიორებთან ურთიერთობა და ამ მხრივ სამხარეო ადმინისტრაცია მზადყოფნას გამოთქვავს ამ პროექტის ყველა მონაწილესთან ერთად და USAID-თან ერთად განახორციელოს აღნიშნული პროექტი. USAID-ის აღნიშნული დაფინანსება საქართველოში 90-ზე მეტი თემის გაძლიერებას ითვალისწინებს, რაც პროგრამის წარმომადგენელთა გათვლებით თავის მხრივ ადგილობრივი მოსახლეობის სოციალური კეთილდღეობის გაუმჯობესებასაც გულისხმობს. მათივე თქმით, მხარდაჭერის მიღების შედეგად საოკუპაციო ხასთან ცხოვრები ადამიანები საკუთარი ბიზნესის გაფართოებასთან ერთად მნიშვნელოვან წვლილს შეიტანენ ქვეყნის ევროატლანტიკური განვითარების გზაზე.